Лапара кобдынын, хэби зилшиц, тотепши карицио да царет, дата беребу, кэтлэби шрдилши, кацивитидка, дахлили тваре, бадэрши пцинав да цвели натура, витум нишлело, надэхим тварис, наусасруло, пикши картули, атасши эртхэл, Цинав дам ткварец, цинав дар кинац, циви да басри, так идем. Рагац пцинав да икве, дарогорц дентит катенил касрепс, муа горебднен, чудилеби пикрепс, да сайдунло, рогорц сероба, трамвайс хази цхдебо да уцеп, холо, Саатим зиме шенобас, копиви течда, кацрацир шублзе, асе тихо, куча, имхамит. Нишнелованих дебода чкамиц, кедлис ту кибис, хиса ту тхрилис, дайдга суни, цамлис да, квамлис. Дайм кучазе, авлис ту чавлис, и пробда шиши да, Не бурат, пех сучкареб да. Бахске, ме пураде чира таве, чите бит савсе. Да, гадио да, цхоре басе. Холо, им бебер кедлебис шигнит. И церебо да, цхоре бис цигни. Да гролтебо да цигнши хвалиствис. Рацу хилавихо, твалиствис. Рац ми конда да, Мох кондам тварес, анда уэцрад цвимепс да карепс. Расац хэби амбобдвен зилши анда шитеби сумцео чиши, итко да холме. Кини сацолзе, ицва, поэти. Ркина зэдо сули, мхэлваре, радган вера притве гартовеб да схвисти сучин арцас да цвервалепс. Сатоли гавда, бобокар морезда, бобокробда иссевда иссевда, ам сатолзе и пробда сцорет. Поэти, тавис в небата мизес. Дароца, калак седзина укве, каргат тут судат, асе ту иссе, кеделзе майнц рчебода шуки, рогорц гимили. Цинарис пирзе, да из химили, цинари да мкртали, синатлес пенда дрога сул пурцлепс, сул субрунебда да тели цалит, пурцлеби сут кваси цхебдлен уцеб, да гула вихебда, пирвандел сахес, хецит, кацит да гмертит, самиве, холо, мама та монастыри сахлос, Соплели гого, крепта, хвави лепс. Гогос, путкарьеч да кисерзе, да михуэбо да бзуилс мтураливит, да гулуб крыло ихо, иссеве, рогоц путкарьян да хвавили, и сарасцноб да монастырис цесепс, маграм монастырис ахлос крыло да, да миси чрдилиц мебо да мзезе да парасавит, мизозиноб да, Верски, тучеб земие до тити, да тавсих цевда, хмертиш чародан, да сули, рогоц циспери чити, циска сагонат, сул схвас мхеродан. Да цреби хамити сев галоптнен, да исев зареб секи да мнате, да гаргантуас штаму маулова, соплис шукебши дастевда, бадебс. Джерари цавда кохс, Ме хамриди, дахти савара цхомоб да асе, холо цухаре сахис раинди, вичак чакеб да укацу гзазе. Плехлиги, исев мидзас барав да, даган уцхуэтли влоцав да гамченс, да тбили тесли цавсек алатас, хнулепши цли да швиди да гамрже, исев уцди да тристанс. Изолда,
გამოდიოდა საიქიოდან და არ ამბობდა, არ არიცოდა რომ ყველა ქალის გულის ტკიოდა. მან ყველა ქალის სახელით იწვა, ყველაზე გულწრფელ მიჯნურის გვერდით და არც ფიქრობდა თუ გრილი მიწა. როგორ უბრალოდ უსვამდა წერტილს ყოველ გვარვანებას. მაინც ეტყოდა კეპელა სამთელს, მაინც ეძახდა სიკვდილი მოკვდავს და ქვესკნელიდან ამოსულ დანტეს. შეკრთალი ხალხი სიმართლეს თხოვდა, სიმართლე იყო მკაცრი და ბასრი და ხალხს, რომელსაც ცოტა ესმოდა, ძლივს გამოჰქონდა სიტყვიდან აზრი, როგორც ძვირფასი კუბო ეზოდა. მაინც ბზინავდა ბნელში პიტალო, მაინც ფშვინავდა ბნელში ხეხილი და უწყინარი იყო მიდამო საახსარებოდ მოსულ გლეხივით. სამლოცველოში ესვენა ხატი, ურმის კოპოზე ესვენა მთვარე, ხოლო ჰამლეტის ცნობილი ლანდი მიფარფატებდა ოთხივე მხარეს. ხმას გამოსცემდა ქარიც სიმივით, მაგრამ უაზროს მძიმეს და დამღლელს, ხოლო ის შუქი თუქმის ღიმილი ასე ართობდა გარინდულ სახლებს. მაგრამ პოეტი მაინც ეძებდა მარადისობის კალსა და მიზეს და როგორც ბავშვი მშიერ მხეცებთან, ფიქრებთან მარტო რჩებოდა, ისევ ადამიანი იყო პოეტიც და ჩვეულებრივ კაცივით ხარბად სუნთქავდა ღამეს, ხოლო რტოებში ქარი წიოდა, სტკიოდა ალბათ. როცა ქარს ტკივა რაღა თქვას კაცმა, ხომარი კივლოს კაცმაც ქარივითან და უებარ მალამოს ნაცვლად ხომარ დაიდო სხულზე მარილი, რომ არასოდეს არ დაეძინოს, არ იტივტივოს ბნელში ტივივით და ყველაფერი ტკივილს შესწიროს, თუ კი სინათლეს აჩენს ტკივილი. ადამიანი იყო პოეტიც, ბევრჯერ წაექცა მასაც სხეული და მხოლოდ სული დროშად ქცეული ვერტიკალურად იდგა ყოველთვის. როდესაც ჩნდება ადამიანი, მიწაზე უნდა ადგილი ჰქონდეს, რომ შეაჩვიოს ხორცი, იარას, გონება სივრცეს და სული ცოდვებს. ცა უნდა ჰქონდეს, რომ კი არ გაზლოს, იბრძოლოს, ვიდრე ძარღვით თოლებს და თუ სიცოცხლეს ბუმება აძლევს, ცხოვრება უნდა შესძლოს თვითონვე. ის კი ცხოვრობდა მთელი არსებით, მარად მართალი საკუთარ თავთან, ერთბაშად ყველა კუთხეს ავსებდა და გზაზე დამდგარ დიოგენს გავდა. არ უჩიოდა არც ერთ ჭრილობას, არ უყურებდა დაბლა ზემოდან და თან ყველაფრის განცდას ცდილობდა ამ ქვეყანაზე, რაც არსებობდა. და როცა გარეთ გამოდიოდა, თამამდებოდნენ ქუჩები უცებ, პატარებლებიც უფრო კიოდნენ, უმაგრდებოდა ქვეყანას ფუძე. ეს არ ნიშნავდა მხოლოდ გამოსვლას, მხოლოდ და მხოლოდ ადგილის შეცვლას, არამედ ქარსაც და საღამოსაც და ნათურებში დამწყდეულ ცეცხლსაც, პატარებლების გამმულ კირილსაც, დაბეწვის ხიდზე შემდგარ მთვარესაც, წარეცრემლებსაც, მაგრამ ღიმილსაც, დაწყვეტილ გულსაც, მაგრამ ალერსაც. ის ერთ დროულად ნიშნავდა ჩრდილსაც და იმ საგანსაც ჩრდილს, რომ ისროდა, ყველაფერს თვლიდა სიმღერის ღირსად და უმღეროდა, როგორც იცოდა, მაგრამ ყოველთვის რჩებოდა ძალა, რომ არ ექცია ხმა ლაპარაკად, გრძნობა კი სიტყვად და თავის ქალაქს თვლიდა ყველაზე ძვირფას ქალაქად. ქალებს უყვარდათ, რადგან ღელავდნენ. ის კი გონებას მაინც იკრებდა და აღსარებლის გარდა ყველაფერს მათთვის ხარჯავდა და უფიქრებლად. დამთავრდებოდა რომანი ასე, რადგან ვერასდროს ვერ ახერხებდა, რომ ათრთოლებულ მლოცველის მსგავსად დაცემულიყო ქალის ფეხებთან. მაგრამ ტკივილებს ვერ გრძნობდა თითქოს, სანამ ჰყოფნიდა დროც და ხალისიც,
ჩვენი გვატანდა ყინვას და სითბოს და მოვდიოდით, მაგრამ ხვალისთვის დასაბრუნებელ გზას ვიტოვებდით, რომ შეგძლებოდა კვლავ მისი ნახვა, თუნდაც ცოტა ხნით, რადგან ყოველთვის ამოუხსნელი ქრჩებოდა რაღაც. თუმცა რა იყო ამოუხსნელი? ყოველთვის ჩვენზე კარგად ესმოდა, რას დაიტევდა ერთი ფურცელი, და როცა ქარი გარეთ კნესოდა, გამოდიოდა მოსაშველებლად ვით გოლიათი კურდღლის სოროდან, რომ ქარის წუხილს ერთი მსმენელი და ხმის გამცემი მაინც ყოლოდა. ბახს კი ყველაზე ფხიზლად ეძინა და ჰგავდა ციდან დაშვებულ ფარდას, და ღამის ქარით თმა გაწეწილი სათქმელს ყოველთვის ამბობდა სადად, და დილის ტბილი ხელის შეხებაც ახალისებდა ჩიტებით სავსეს, მთვარეს კი თავის თეთრი ფეხები ძლივს გადაჰქონდა ტრამვაის ხაზზე. უბრუნდებოდა ქუჩას სინათლე, ჩრდილებს ადგილი, საგნებს სიმართლე, და გადაშლილი წიგნიც დროებით იფარებოდა მწვანე რტოებით, იჩრდილებოდა ჩიტების ჩრდილით და ისიც ცოცხალ გულივით თბილი, ყველა სიკეთის მცოდნე და ღირსი კვლავ ხილავი ხდებოდა დღისით. ზეგი ფანჯრებში ხალხს ახედებდა და ჩანდა როგორ იდგა კედელთან კენის საწოლი. ძვირფასი იყო ის ქუჩა ჩვენთვის. ჩვენი ქუჩაზე თამამად ვწერდით ჩვენი პირველი შეკთომის მიზეს და პირველ ღიმილს სამყაროს პირზე, ხოლო პოეტის მკაცრი ოთახი თაობრუს გვახვევდა ყველას ცოტა ხნით, და შიშის მაგვარს გრძნობდით ყველანი, როცა ბწყინავდა შავი მელანი. ის კი ბწყინავდა კაცის სისხლივით, თუ მოხვდებოდა ხოლმე მზის სხივი.